Ciao a tutti! დღეს მინდა გავარჩიოთ ზმნა frequentare და სიტყვა frequente. Frequentare-ს ორი მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს. პირველი გახლავთ სიარული და დასწრება, მაგალითად სკოლა, უნივერსიტეტი, კურსი, ამ შემთხვევებში გამოვიყენებ. მაგალითსაც მოგიყვანთ. L'anno scorso ho frequentato il corso di musica. შარშან დავესწარი მუსიკის კურსს, დავდიოდი მუსიკის კურსზე. ან frequento l'università da 2 anni. დავდივარ უნივერსიტეტში, ვესწრები ლექციებს 2 წელია. მეორე მნიშვნელობით frequentare ნიშნავს ვინმესთან ურთიერთობას, ვინმესთან კავშირს. მაგალითად, frequento il ragazzo che vive vicino a casa mia. ვხვდები ბიჭს, რომელიც ცხოვრობს ჩემს სახლთან ახლოს. რაც შეეხება სიტყვა frequentes, ნიშნავს ხშირს. მაგალითად, le piogge sono frequenti in questa stagione. წვიმები ძალიან ხშირია ამ სეზონზე. ან gli errori grammaticali sono frequenti. გრამატიკული შეცდომები ხშირია. იტალიური ენის უფასო ვიდეო გაკვეთილების სანახავად ეწვიეთ ჩემს YouTube და Facebook არხს ბაზმანი. Ciao!